დასაქმება ეკოლოგია. ეს ის ძირითადი პრობლემებია, რომელიც კასპში მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს. ადგილობრივების თქმით, უმუშევრობა სიღარიბის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც არაერთი ოჯახი რთული ეკონომიური პრობლემების წინაშეა. საბუშაო ადგილების არარსებობა მოსახლეობის თქმით ყველაზე მეტად სოციალურად დაუცველ ოჯახებს აწუხებთ, რადგან მას სიცოცხლო დაუცილებელი პროდუქტებისა და მედიკამენტების შეძენაც კი უჭირთ. უმუშევრობა ჩემი აზრით უფრო დასაქმება რა, ესე ვთქვათ. სხვა რა ვიცი რა გითხრა რა. რას იწვევს უმუშევრობა, რამ გამოიწვია ბატონო? რა ვიცი, ახლა ყველანაირი 1000 კატეგორია არსებობს, ამის რა გითხრა. რა თქმა უნდა, ქარხნები იყო, მრავლად იყო მაშინ ქარხანა, დაწესებულებები, წარმოებები, მუშაობდა ყველაფერი და ახლა ნელა შემცირდა. ახლა ძირითადად არის ეს საკუთარი, აი რო იტყვიან, საკუთარი წარმოებებია, საკუთარი ის არის და უფრო ნაკლებად არის რა დასაქმებული ხარ. გაჭირვებას და ესეთი რაღაცა რა. პენსიებიც არ ყოფნის, ძალიან გაჭირვებული ვარ და არ ყოფნის პენსიისა. სახლი შუქი გადაიხადე, გადაიხადე, წამალიყიდე, საჭმელი კი არ ყოფნის და ძალიან გვიჭირს. ილობენ ყველაფერი მოაგარონ და კმაყოფილი დარჩეს ყველა. აი, მოშევრობა არ მეორე. ყველაფერი მოსავლებელი არ არის, რა არის ისა. ყველაფერზე რო ვთქვა და თავის თავად ცხადია, უმუშავობა არ არის, ამასად არის სამუშაო, არ არის ადგილები, არ არის რომ იმუშაოთ და რაღაცა. ხო მე პენსიონერი ვარ მართალია, მაგრამ ხალხი აბა გახედე ვინა მუშაობს, აი პატარა რაღაცა ბაზარში და ეგაც არ იყიდება და გლეხის ნამუშევარი და რაღაც. პრობლემა ისე რომ ხალხს უჭირს ცხოვრება, არსებობა, სხვა რა არის პრობლემა. ალე ერთი კვირა რაც დაბრუნდი ემიგრანტი ვარ, ასე რომ ამ ქალაქისა ევრი არაფერი გამეკება. გასაგებია. ზოგადად, ზოგადად რასაც შევხედე, მოწესრიგებულია ჯერჯერობით და კარგი. მე კარგის მეტი ვერ ვფერხვი, იმიტომ რომ მითუმეტეს 3 წელი არ ჩამოსულა და არის რაღაცა დიფერენცია წარსულისა და ამჟამინდელი სიტუაციისა. ისე რომ წინსულა ჩა. რავი, ალბათ უმუშევრობა არა. რავი. ადრე რო ბევრი ხალხი მიყო, ბევრი ხალხი მუშაობდა. ეხლა უკვე ყველაფერი საკუთრებაშია და იმ ხალხი აღარ იმდება. ალბათ ეგ არის ძირითადი პრობლემა, არის უმუშევრობა.